მოგესალმებით ძვირფასო რადიო მსმენელებო. ეთერშია კუდის სათემო განათლების ცენტრის რადიო სახელწოდებით რადიოს ძალა. მე მისი წამყვანი ზეინა ბაბულაძე გახლავართ. თავაზობთ რუბრიკას ძლიერი ქალები. ჩვენი რუბრიკის სტუმარი გახლავთ ქალბატონი ინგა ბერუაშვილი. გამარჯობათ ქალბატონო ინგა. თუ შეიძლება რადიო მსმენელებს გააცანით თქვენი თავი. მოგესალმებით, მე ვარ ინგა ბერუაშვილი, ვცხოვრობ კუდის დევნილთა დასახლებაში, ვარ 2008 წლის აგვისტოს დევნილი. მყავს მეუღლე, 3 შვილი, 8 შვილიშვილი და მაქვს ძალიან კარგი ოჯახი, ტკბილი. როგორ მოხვდით კუდის სათემო განათლების ცენტრში, ქალბატონო ინგა? მე ვიცი, რომ წლების განმავლობაში თქვენ თანამშრომლობთ ამ ცენტრთან. კუდის სათემო განათლების ცენტრის გახსნის დღიდან ვარ მე მათი ბენეფიციარი. რომ არა კუდის სათემო განათლების ცენტრი ჩვენ ძალიან რთულად გადავიტანდით ამ დევნილობის რთულ დღეებს. თუ შეიძლება უფრო ჩაგეძიებით ამ საკითხთან დაკავშირებით, კონკრეტულად ზოგადად კი დაახასიათეთ ამ ცენტრის დამსახურება დევნილების წინაშე, მაგრამ თუ შეიძლება დამიკონკრეტეთ, რა მოგცათ კუდის სათემო განათლების ცენტრმა? კუდის სათემო განათლების ცენტრში DVV ინტერნაციონალის მიერ განხორციელებული უამრავი ტრენინგი გავიარე. მათ შორის იყო ფსიქოლოგის ტრენინგები, რამაც მართლა დაგვამშვიდა და ცოტა დაგვაწყნარა და თითქოს ცოტა გადაგვავიწყა ეს ჩვენი პრობლემები. ვისწავლე პროექტების წერა და კიდევ სხვადასხვა ტრენინგები, თითქმის რაც ტრენინგი ტარდებოდა, ყველას ვესწრებოდი. როგორ შეგხვდათ კუდის ადგილობრივი მოსახლეობა და ადგილობრივი ხელისუფლება? რა ურთიერთობა ჩამოყალიბდა ამ წლების განმავლობაში ადგილობრივ მოსახლეობასა და ადგილობრივ ხელისუფლებასთან? ადგილობრივ ხელისუფლებასთან თავიდანვე ძალიან კარგი ურთიერთობა ჩამოგვიყალიბდა და დღემდე თანამშრომლობთ. რაზეც არ უნდა მივიდეთ, ჩვენ უარს არავინ არაფერზე არ გვეუბნება. ცოტა თავიდან ყოლის ბავშვებთან უფრო სკოლა ძნელად შეეგუა და ისიც ძალიან მალე დარეგულირდა. ანუ ბავშვებს გაუჭირდათ ახალ სკოლაში, ახალ მეგობრებთან, თან პლუს ამას დაემატა ომისგან მიღებული ფსიქოლოგიური ტრამვები, თავისთავად ცხადია. და უფლის მადლით ყველაფერი დარეგულირდა ამ ეტაპზე. თქვენ ბრძანეთ, რომ ვისწავლეო კუდის სათემო განათლების ცენტრში ჩატარებული ტრენინგებიდანო პროექტების წერა. კერძოდ რა პროექტი განახორციელეთ? ამ ეტაპზე მაქვს მე ჟოლოს მეურნეობა. შესანიშნავი. რა ეტაპზეა? როგორ დაიწყეთ და სადამდე მიხვედით? მქონდა პატარა ნაკვეთი, სადაც გავაკეთე სადემონსტრაციო ბაღი. ჩვენ დევნილობამდე მივდევდით კენკრის წარმოებას. ანუ გარკვეული გამოცდილება ჰქონდათ ამ საკითხში? გამოცდილება ძალიან კარგი ჰქონდა და დავიწყეთ სადემონსტრაციო ბაღით. ჩვენ რო ჩვენი მოგება ვთვალეთ, მივხვდით, რომ ეს იყო სასარგებლო და მართალია შრომა ბევრი უნდოდა, მაგრამ კარგი შემოსავალი ექნებოდა. შემდეგ გავაფართოვეთ, მივიღეთ სახელმწიფო პროგრამაში მონაწილეობა, ეს იყო დანერგე მომავალი, რომელიც 100%-ით აფინანსებდა ჟოლოს მეურნეობას. რეგიონში უნდა 3 ჰექტარი მიწა ყოფილიყო, რომ ჩვენი რეგიონი დაეფინანსებინათ და დაგვიფინანსეს 100%-ით და ასე მგონია მარტო ჩემი მუშაობს 100%-ით. შესანიშნავია. აი ამ წარმატებით განხორციელებულმა მეწარმეობამ შეგაძლებინათ თუ არა ადგილობრივი მოსახლეობის, კონკრეტულად თქვენი მეზობლების დასაქმება? კი, რა თქმა უნდა. ძირითადად ჩვენ მთელი ოჯახი ვართ ჩართული. კრეფის დროს გვჭირდება ხოლმე ქალები და დაახლოებით 8-10 ქალი ყოველთვის ყავს, რომ დავკრიფოთ. შესანიშნავია ამ კუთხით თქვენი წარმატებები, ვინაიდან და რადგანაც საშუალება გეძლევათ, რომ სხვასაც გაუწოდოთ დახმარების ხელი და ფინანსური დახმარება მიაწოდოთ მათ. მითხარით, ჩემო კარგო, როგორ გესმით, აი ყველაფერა მიღწეულის ფონზე გამჩნდა კითხვა, როგორ გესმით ძლიერი ქალის ფენომენი? ძლიერი ქალი ალბათ უნდა იყოს მიზანდასახული, დაისახოს თავისი მიზანი და ალბათ სანამ არ შეასრულებს არ უნდა მოეშვას.
უნდა იყოს ოჯახშიც ძლიერი, გარეთაც ძლიერი, შეეძლოს სხვებსაც გაუწიოს დახმარების ხელი, უნდა იყოს სტუმართმოყვარე, რატომღაც ჩემი გადასახედიდან უყურებ, რომ ყველა უყვარდეს. აი, ამიტომ ვდანდებით ძლიერი ქალბატონი. მადლობა. თქვენი ხასიათის ძლიერება და პლუს კიდევ რამ შეგაძლებინათ ასეთი მიღწევები? ასეთი მიღწევები, რომ არა ჩემი ოჯახის გვერდში დგომა, მე ნამდვილად ვერ მივაღწევდი. ყოველთვის ვამბობ, რომ ჩემი ოჯახი და ერთ-ერთ შეხვედრაზე კიდევაც მითხრეს, რომ ყვილა კი არ აქებდა მეუღლეს და შვილებს. რომ არა ჩემი მეუღლე და ჩემი შვილები, მე ამას ნამდვილად ვერ გავაკეთებდი. ყველა გადანაწილებული აქვს ფუნქციები და ყველა მეხმარება. ანუ ოჯახმა, ახლობლებმა და თქვენი ხასიათის ძლიერებამ შეგაძლებინათ ასეთი სამეწარმეო მიღწევები. ასეთ ფონზე მითხარით თუ შეიძლება რას ურჩევთ იმ ქალებს, ვინც დღემდე ვერ შეძლო საკუთარი თავის რეალიზება. რა რჩევას მისცემთ თქვენი პირადი გამოცდილებიდან? ჩემი პირადი გამოცდილებიდან უნდა დაისახონ მიზანი და ალბათ რომ დაისახავენ იმ მიზანს, აუცილებლად გააკეთებენ. უნდა იყოს მიზანდასახულები. და ალბათ დამეთანხმებით თუ არა არ ვიცი, საკუთარი შესაძლებლობები ყველაზე მკაცრად თვითონ უნდა შეაფასონ და მიზნით უნდა კი, თვითონ უნდა შეაფასონ რა შეუძლიათ, რა არ შეუძლიათ. მე რასაც გეგმავ, ისეც არაფერს არ გეგმავ, ვიცი რომ ამას მე აუცილებლად შევძლებ. ანუ საკუთარი შესაძლებლობების შეფასების კარგი უნარი გავთ ამას. კი. მინდა რომ ძალიან დიდი მადლობა გადაგიხადოთ. წარმატებები გისურვოთ და დარწმუნებული ვარ, რომ თქვენი განვლილი გზა სხვა ქალებისთვისაც სამაგალითო და მისაბაძი იქნება. მადლობთ ჩვენთან სტუმრობისთვის. ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის. მადლობა.